შეიძლება გამოსაკუთრებულად გაიბაროს და გაკიცხოს და ის ხელი შეწყობილიც რომ როგორ შეიძლება 13 წლის ბავშვს ათხოვო. ეს გქონია რომ აქ პანკის ხეობაში ეს ტრადიციები ისეთი კანონებია რომ ქალი რაღაც ძალიან დასჯილი და ქალი ძალიან უუფლებო არ არის მასე. რაღაცნაირად მოდის თანასწორობაში კანონი და ტრადიცია ქალი აქ დაჩაგრული არ არის. თუ ისინი ისლამის გზით და კანონის ტივით მიყვებენ, ქალი არ არის აქ დაჩაგრული და არ არის უუფლებო. ქრისტის ქალები ასე თქვათ დამოუკიდებლად ან ურიტყვენ ხოლმე თვითნებურად არასოდეს არ იქცევა ეკითხება ყოველთვის მამაკაცს უფროს ეკითხება. ისინი არ ეთანხმებოდნენ უხუც ეს ქალთა საბჭოს შექმნას, იმიტომ რომ ქალის ხმა ნაკლებია, ქალი გადაწყვეტილებაში არ უნდა იღებს მონაწილეობას, ქალი მამაკაცთან ერთად მაგიდას არ ამერჩდებოდა. არის საკითხები, სადაც ქალს ჩვენ არ მიცემთ უფლებას, რომ ჩაირიცხოს. ეს უხსოვარ დროიდან მოდის, ქალს თავისი კუთხე აქვს საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მამაკაცს თავისი მოვალეობა აქვს, ქალს თავისი მოვალეობა აქვს. საქვეყნო საქმეების გარჩევა ეს კაცების საქმეა და ჩვენი ქალებს მოვანდობთ. ჩვენთან მოგეხსენებათ სხვანაირი კულტურის, რელიგიის და ადაწესების მატარებელი ხალხი ცხოვრობს. და ამიტომ აქ იყო ადგილობრივი სასამართლო, ეს იყო უხცეს კაც და საბჭო, რომელიც განიხილავდა ყველა იმ პრობლემას, რაც ამ მოსახლეობას ეხებოდა. ჩვენი ხალხის ცხოვრებაში უძველესი პერიოდიდან მოყოლებული უხუცესთა საბჭო არსებობდა და თავის განსაკუთრებულ როლს თამაშობდა ვაინახი ხალხის ცხოვრებაში. კვლავ და კვლავ უხუცესთა საბჭო რჩება ისეთ ორგანოდ, რომელიც ხალხის პრობლემების მოგვარებაზე არის ორიენტირებული. ქალის პრობლემას ეხებოდა საკითხი, ქალი თვითონ არ მონაწილეობდა. მის მაგივრად ან ძმა იყო მისი უფლებების დამცველი, ან ნათესავი ოღონდ მამაკაცი. ჩვენთან უმთავრესად სამართალდამცავ ორგანოებს ძალიან იშვიათად მიმართავენ. უმთავრესად ხდება ადგილობრივ სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების. მაგრამ მე გითხრათ რომ ძალიან ძნელი იყო საბჭოს გაკეთება, იმიტომ რომ მე არც წამიკითხება, არც მსმენია რომ მუსულმანურ საზოგადოებაში სხვაგან ყოფილიყო ესეთი ქალთა საბჭო. ამის შემდეგ დაიწყეთ მოლაპარაკება უხუცეს კაცებთან. ჩვენთან შეთანხმებით, ჩვენთან გასაუბრებით, ჩვენი აზრის შემდგომ მოხდა ასეთი რა. საბჭოს შექმნა ეს აუცილებელიც კი არის, ვინაიდან მათ პრობლემებს შეიძლება ჩვენ ისე კარგად ვერ გავიგებთ, როგორც თვითონ ისინი. თვითონ ის ქალები, ვინც გთხოვენ ჩვენ დახმარებას, ზოგი ფიქრობს, რომ კაცებთან არ უნდა ამ საქმის განხილვა და ჯერ შეიძლება რომ ქალებმა განიხილონ. რაც არ უნდა ქალები საკითხს სხვანაირად ფიქრობდნენ, საჭიროა რომ მათი აზრი გაითვალისწინონ და ურთიერთშეთანხმება მოხდეს. ასე ესე იქნება რომ ქალთა საბჭო თავისით მიიღებს ამ თუ გადაწყვეტილებას და კაცების აზრს არ გაითვალისწინებს, შემდგომ რო იყოს რაღაც საკითხი და მათთან მისასვლელი გზა უნდა არსებობდეს. გაჭირებას ვერ გაუძლო მგონი იმ ცოლმას და გაჰყვა თავის შვილის ოჯახს. მიატოვის ქმარი. ცოლმა ყველა სოფელში შეხვდა გავაკეთეთ ქალებთან და იქიდან ავირჩიეთ ყველა გვარიდან ლიდერი ქალი. რა თქმა უნდა, საერთო კანდიდატურა განიხილეს უხუცეს კაცებმა, რა თქმა უნდა, ზოგს დაეთანხმება და ზოგ კანდიდატურას არ დაეთანხმება, გაგვიხდა საჭიროება რომ ამოგვეღო ეს კანდიდატი სიიდან და ჩაგვენაცვლებინა სხვა კანდიდატით და ასე შეიქმნა ქალთა საბჭო. ძირითადად არის საკითხები ცოლ-ქმრის ურთიერთობის შესახებ, შვილებთან ურთიერთობის საკითხი, მემკვიდრეობის საკითხი. ყოფილა აქ ჩვენ დუისელი იყო გოგო ბილყიანში იყო გათხოვილი, შვილი ჰყავდა მამასთან დატოვებული და დედას უნდოდა შვილის ნახვა. და მივიღეთ გადაწყვეტილება იმ ქმრის მამამთილი მოვიყვანეთ ამ გოგოსი, აქ ჩვენთან იყო შეკრება, მამამთილი მოვიდა ეს გოგო ყოფილი რძალიც, აქ დავილაპარაკეთ, შეთანხმდნენ რომ რაღაც გარკვეული პერიოდი იქნებოდა მამასთან და მე დედაც ინახულებდა წამოიყვანდა თავის სახლში. ეს მოხდა რა თქმა უნდა კაცთა საბჭოც იყო ამ შეკრებაზე ერთად.
და გადაწყვეტილება მიღებული იქნა. ასეთი ძალიან ბევრი შემთხვევა არის. Самая большая проблема у женщин в Бакисе – это финансово-экономическая. Из-за этой проблемы они становятся и зависимыми, и уязвимыми. Короче, все проблемы, я думаю, исходят из этого. Ახლა ვფიქრობ, რომ ზოგი კაცი ფიქრობს მასე, რომ რა ქალთა საბჭო და რა ქალების საქმეა ქალთა საბჭო და ზოგს აქვს ეს შეხედულება და ეხლაც იქნებიან ოშფოში აგრესია არ აქვს და არ გვიპირისპირდებიან, არ გეუბნებიან თქვენ რას აკეთებთ, იმიტომ რომ ქალთა საბჭო არ აკეთებს ისეთ რამეს, რაც ეწინააღმდეგება თემს და მათ ტრადიციას. ხალხი გეიხერო, ერთხელ დაისაჯო რაღაცნაირად არასოციალური ხელისაწვდომი გათხოვება დაკოცებაში. სხვა მაგარ გაბედოს. და კაცი